დედაქალაქში წვანე ნარგავების მოვლა შენარჩუნება მათი განახლება არის ჩვენი ერთ-ერთი უნიშნელოვანესი პრიორიტეტი და ბოლო წლების განმავლობაში მოყოლებული 2017 წლიდან საზოგადოება ხედავს თუ რამდენი კარგი პროექტი განხორციელდა ამ მიმართულებით ეს არის პარკების სკვერების რეაბილიტაცია განახლება მოწესრიგება და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა გავაგრძელოთ და ყურადღება უნდა მივაქციოთ ზოგადად წვანე ნარგავების მოვლა პატრონობას რადგან ჩანსაღი და წვანე გარემო პირდაპირ აისახება ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე პირდაპირ აისახება ეკოლოგიურ მდგომარეობაზე და რა თქმა უნდა ეს მიმართულება კიდე უფრო უნდა გავაძლიეროთ ხელი შეუწყოთ არსებული სივრცეების მოწესრიგებას მოვლა პატრონობას მაგრამ საზოგადოების ჩართულობა და დახმარება ამ მიმართულებით ესეც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევები იმასთან დაკავშირებით რომ ხდება ხეების მოჭრა დაზიანება ჩანსაღი ხეების მიზანმიმართული გაფუჭება რომ შემდეგ მოიჭრას და მშენებლობა განხორციელდეს შესაბამისად საქართველოს პარლამენტს მიმართეთ საკანონმდებლო ცვლილებით რომელიც მთელ რიგ მიმართულებებს მოიცავს და ეს ცვლილება განხორციელდა 19 ივლისიდან ძალაში შევიდა ეს კანონპროექტი და შესაბამისად საზოგადოებას კიდევ ერთხელ მინდა გავაცნო თუ რა ცვლილებებზეა საუბარი და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის გათვალისწინება. ესე იგი, როგორც იცით, ჩვენი ინიციატივით პარლამენტს წარედგინა კანონპროექტი, რაც ითვალისწინებს მწვანე ნარგავების დაზიანების თანთვითნებურად გაჩეხვის შემთხვევაში, ასევე მოვლა ადგენის წესების დარღვევის ჯარიმების გამკაცრებას. კერძოდ, პირველ შემთხვევაში ჯარიმა იქნება 5000 ლარი და დღემდე ეს თანხა იყო 500 ლარი, 10-ჯერ იზრდება, ხოლო განმეორებით ჩადენის შემთხვევაში ჯარიმა იქნება 10000 ლარი ნაცვლად დღეს არსებული 1000 ლარისა. ამავე კანონის მიხედვით პირი, რომელიც მწვანე ნარგავების ხარისხობრივ შეფასებაზე გასცემს არასწორ დასკვნას დაჯარიმდება 10000 ლარით. პირველ ჯერზე და შემდეგ შეიძლება ლიცენზია ჩამოერთვას და საქმიანობაც აეგრძელოს, იმიტომ რომ არის ასეთი შემთხვევებიც არასწორი შეფასებების გაცემა ხდება კონკრეტულ ნარგავებთან მიმართებაში და ძალიან ბევრჯერ ჰქონია ჩვენ სამსახურ შემთხვევები, რომ იყო გაცემული ნებართვა იმასთან დაკავშირებით შესაბამისი ლიცენზირებული კომპანიის მხრიდან, რომ არსებულ ტერიტორიაზე ნარგავები იყო ცუდ მდგომარეობაში და შესაძლებელი იყო მათი მოჭრა, როდესაც ჩვენი სამსახურები ადგილზე მივიდნენ და შეისწავლეს და ნახეს ნარგავები, აბსოლუტურად ჯანმრთელი და პრობლემას არ წარმოადგენდა. ამიტომ ასეთი დასკვნების გაცემისას პირველ ჯერზე იქნება 10000 ლარიანი ჯარიმა და შემდეგ უკვე მიმსჯელებს საერთოდ ლიცენზიის ჩამორთმევაზე და საერთოდ აეგრძალოს ასეთ ადამიანებს საქმიანობა. Როგორც გითხარით, პარლამენტმა კანონი უკვე მიიღო და გამოაქვეყნა, შესაბამისად კანონით გათვალისწინებული გამკაცრებული ჯარიმები ძალაში შევიდა 19 ივლისიდან. Კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით მადლობა გადაუხადო პარლამენტის თითოეულ წევრს მხარდაჭერისთვის, თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ ქალაქისთვის და ზოგადად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის გამკაცრება და შესაბამისი ღონისძიებების გატარება. მწვანე ნარგავების უკანონო გაჩეხვის პრევენციის მიზნით შესაბამის ცვლილებების პროექტი ჩვენ ასევე მიმართეთ საქართველოს მთავრობას, რომელმაც მიიღო დადგენილება. აღნიშნული დადგენილების მიხედვით დედაქალაქში შენობა ნაგებობის განთავსება საპროექტო ტერიტორიის იმ ნაწილზე, სადაც მწვანე ნარგავების უნებართვო განადგურება მოხდა, დაუშვებელი იქნება სამშენებლო ნებართვის გაცემა. აქაც მინდა მაგალითები მოგიყვანოთ, რომ არის შემთხვევები, სანამ მშენებლობა განხორციელდება, სანამ სამშენებლო ნებართვას აიღებენ, კონკრეტული მიწის მეპატრონეები მიზანმიმართულად ჩეხავენ არსებულ ხემცენარეებს იმისთვის, რომ შემდეგ შენობის ჩადგმა, უფრო დიდი შენობის ჩადგმა მოახერხონ ან ისე განალოგონ შენობა ნაგებობა, როგორც მათთვის არის მისაღები და არა ქალაქისთვის და რა თქმა უნდა ჩვენ როდესაც ვიღებთ გადაწყვეტილებას და მსჯელობა მიმდინარეობს ურბანული მიმართულებით, ყველაფერი გათვალისწინებულია მაშინ მწვანე ნარგავების არსებობა, მწვანე სივრცეების არსებობა და ასე შემდეგ. შესაბამისად ასეთი გადაწყვეტილებები კატეგორიულად მიუღებელი იქნება და რა თქმა უნდა პრევენციისთვის ამ კანონპროექტის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია. მსგავს ტერიტორიაზე მშენებლობის ნებართვა გაიცემა მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ უნებართვოდ განადგურებულ მწვანე ნარგავზე მერიის შესაბამის სამსახური კომპეტენციის ფარგლებში ინდივიდუალური შეფასების საფუძველზე კანონმდებლობით დადგენილი წესით მიიღებს
მიიღებდა გადაწყვეტილებას მოჭრის ან გადარგვის შესახებ. Შესაბამისად, ვფიქრობთ, ძალიან მნიშვნელოვანია ამ კანონპროექტის არსებობა და რა თქმა უნდა, როგორც დღემდე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა მწვანე ნარგავებს, განსაკუთრებული ყურადღება ეთმობოდა და დაეთმობა მომავალში რეკრეაციულ სივრცეების არსებობას. Ჩვენ ბევრი კარგი პროექტი გვაქვს დაგეგმილი მომდენო წლების განმავლობაში დედაქალაქში, სხვადასხვა უბნებში, სხვადასხვა რაიონებში და რა თქმა უნდა, ეს ტენდენცია ქალაქის გამწვანება, გალამაზება გაგრძელდება. Როგორც ცნობილია, საზოგადოებისთვის ბოლო პერიოდში თბილისის მერიამ განახორციელა ღონისძიებები მეტროს მიმდებარე ტერიტორიის ტერიტორიაზე გარევაჭრობის აღკვეთის მიზნით, რაც